გივი ჯუგაშვილი, აპლოდისმენტები. მოგესალმებით ბატონო. გამარჯობათ, მოგესალმებით, მეც მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონო გივი, სასიამოვნოა რომ გვესტუმრეთ. დიახ, მადლობთ. გივი ჯუგაშვილი, რა აღია სტალინობამდე ერთი ის. საათეც რო წაგაკითხათ 53 წელი 5 მარტი ალბათ დამიჭერნენ ეს დღეს. ღე არ არის, ჯუგაშვილია მეგობრებო, ჯუგაშვილია. ხო და ერთი ასოა ყველა ჯუგაშვილი. ეს ისე. ნუ ძალიან კარგია რომ ისეთი ისა გაქვთ, მუსიკალური განათლება გაქვთ, როგორც წერიეთ, სასიამოვნოა, პატივს ძალიან. მადლობთ. საყვარელი ცხოველი, შველი და ძაღლი. ალბათ რომ მისდევს იმ მომენტში, ერთმანეთი ვეჯახი. საყვარელი იმ მომენტშია. იმ მომენტში როცა მისდევს. თან ხო გვანან ერთმანეთს შველი და ძაღლი. კი. რო შველი ვერ ყავს. ხო გაგიგონია შველივით ძაღლიაო. შველივით ძაღლიაო. კარგით, მე მინდა წარმატებები. მოგების შემთხვევაში გიტარას ვიყიდიო. ანუ ამ გადაცემის მერე ალბათ ან X ფაქტორში უნდა ანჯავოთ. აუცილებლად არის საჭირო, ხო. თქვენ კი ბატონო, გიტარა ძალიან მყარება. რა ვიცი, წარმატებები მინდა გისურვოთ და შეგვიძლია დავიწყოთ მე მგონი ბატონო კობა. განმარტება შეიძლება. კი ბატონო, რა თქმა უნდა. ბატონებო. კახელმა მე ზაქარამ გაუშვა ცოლი ზღვაზე. ზღვაზე გაუშვა. და ერთი დეტე ტრაქტორი აქვს, იმის მეტი არაფერი არ გააჩინა. დეტე ტრაქტორი თქვენ კარგად იცით, ძველ ხანებში იყო და ქონდათ სახლში დატოვილი ეს დეტე ტრაქტორი, რაღაც სიმდიდრეთ იყო რა მოჩემ. ქონდათ სიმდიდრე იყო. ხო და სხვა გზა არ დარჩა, მიტუას და რო გაუშვა ზღვაზე ეს დეტე ტრაქტორი უთხრა, კი ბატონო სიამოვნებით გაგიშვებო, ხოლო ერთი რა ამბავშიო, რატო რა ამბავი გინდაო მითხარი ზაქარ. აი ესაო ბატონო, არა. აი ეს გამოგახატებ ზედაო დეტე ტრაქტორსაო და დანარჩენი არის როგორც გინდაო. იმ ადგილას. ახატებს დეტე ტრაქტორს. არაფერი მინდა სხვა ბატონო ზათავარ მე. ჩართო. დიახ. 1, 2 და 3. ზაქარას ცოლი შაუჩნდა, რითაკ ჯობია ლევანა, მისმა კნეინა სირანამ შამაიარა ქვეყანა. ვითომ შენ ხალხში გამოხელ რატომ გიწრება ღმერთიო ნეტა მერითი მაწყენა გაგრა ან ქობულეთიო. ზაქარამ უთხრა ძვირფასო მეც კი ვიფიქრე ეგაო, მაგრამ ეგეც ხომ ცხადია იქ სხვა რამე წახდებაო. გაგიშვებ ერთი პირობით ფულსაც მოუგდა პატრონის ზედ უნდა გამოგახატო ეს ჩვენი დეტე ტრაქტორი. ხო და იცოდე ტრაქტორი თუ ვერ დაიჭერ თავსაო, შავები შაიმოსები აღარ ვიცოცხლებ თავსაო. მაღლიდან ღმერთი რისხავდეს შენს სასაფიცარ კატოსა თუ სიცოცხლეზე ძალიან არ გაუფრთხილდეს ტრაქტორსა. ზაქარიას ცოლი კატო შავ ზღვამ სუნთლად გადარეა, ამბობენ რომ ზაქროე ტრაქტორს აფერადებს ხატვარია. ერთი თვის შემდეგ დაბრუნდა კატომ კერდამშვენებული ქალი კი არა ღმერთია ტბობითის დაბადებული, აფეთქებული მკედითა ვიც სავსებადი მთვარეო, იტყოდით ამ ჩვენ ზაქარას როგორ ეძინავს ღამეო. დაიუცვა ზაქარას, დაედო სანთლისფერია, ცუდად ენიშნა ტრაქტორი სხვა ნომრები და სერია. ო, წაგაგე იყო. ანუ საინტერესოა რომ ნომერი და სერიაც ეწერა ტრაქტორი. კარგი იყო. 50 ლარი. თქვენია ბატონო. 50 ლარი გვაქვს. შველივით. ეხა ვნახოთ ძაღლივით 100 ლარიანი თუ იქნება. ვაგრძელებთ ალბათ. ესე იგი დაიუცვა ზაქარას დაედო სათლისფერია, ცუდად ენიშნა გავიარეთ, ხო? გავაგრძელეთ. სერია და ნომრები ვიცი. მანდ არ გაჩემ ნომერი და სერია არის შეცვლილი. 3 2 1. ეს რა მიყავ ჩემო კატომ მტრის გულისა რად გამხადე ტრაქტორი მინდა მიქოქა მე ხო ჩამქრალი დავხატე. ჩემო კარგო ჩემო ზაქრო სიცოცხლეო დაიმედო ტრაქტორი გადავაკეთე უტყუარი საიმედო. ამის შემდეგ შენ გექნება მთლათიოლის სამუშაო ყოველგვარ სალიარკაზე უხმაუროთ ამუშაო. დამიჯერე ჩემო ზაქრო ნუ აყვები ხალხის ჭორებს წაგებული არ დარჩება ვინ ჩემრჩევას გაიგონებს. საგაისოდ უფრო მეტი პერსპექტივა ისახება ნატრაქტორულ პლატფორმაზე მერსედესი იხატება. კახელი გარბის გზაში დაინახა მანქანაზე მიდის. რა მიგაქვს სად მიდიხარ შენ ადირო სწრაფადაო და რა გინდა ძიაო და შვილო ნელა იარე თუ ემერე იტყვია შენზე წერა ქონდა და ზეპირში ჩაიჯრაო. მიხო მირბის სტადიონზე გაიქცა, სტადიონზე მიდევს ბურთს ვერ მიდევს და დაუძახა შორიდან. მიტო სას გამოუწიმე შენი დედამოშენიო. საქართველო გინესის წიგნშია შესული, ამოდოლა ბოზიშვილები დედამიწაზე არავის არ აყავს. აა, კარგი იყო. რეკორდში შესვლაც ხო გინდა და შენ რითი ვართ? აა, კარგია. ბოლო წამები იყო 54 თუ მე-15 თუ არ ვცდები. ბატონო გივი 100 ლარიც თქვენია, ძალიან კარგი. ვაგრძელებთ თამაშს. შეიძლება დავკარგოთ 100 ლარი. გავაგრძელებთ, კი. გავაგრძელებთ. მობილის და ჟიური და დავივიწყეთ გინესი. დავიწყეთ. შველივით და ძაღლივით ფულები გადის ამ სეიფიდან, ასე რომ სახე ავაწყეთ. ნაკვთები დავალაგეთ. 3 2 1. წინადადების ბოლოს რა ვსვამთ ბავშვებო, მე ვიტყვი მასწავლებელო. აბა გიგა გენაცვალე წყალს. აბა შენ მაკოცი. ნუ ხომ იქ ორი ძმაკაცი წავიდა ქალებში, ერთი ბავშვიანი ქალი წაიყვანა და მოვიდა და ფერი აღარ აქვს ეს ბავშვიანი ქალი რომელიც გაიყვანა. დას გაზიყავდათ გასატარებლად ორსა. რო შემოვიდნენ და შეხედა ამ ქალსა და ფერი აღარ აქვს ამ კაცსა და ძმაკაცი ვინმე რა ფერი გაქვო ბიჭო რა არისო და რა ფერი მაქვს ამი დედა ცოტი რომ ბალღი იყო მაღლიდან დამჩხალო და თავს ავდა ვერაფერი სიამოვნება იქ ვერ ვიგზენიო რა სამომე ბიჭო ამ ხელა კაცი ვარ და დედა ჩემი რომ მაგე მდგომარეობაში და მინახა მე ვიტირემდი და შედავლოცვილო შენ ბალღი იტირემ და დიდი ამბავი გეყოთ რა მოხდაო გახელიძის ეზოში მაღლა მიტუ ამ წაჰკრა ხელი ერთ ცალი და შენზე დიდია მაგი მაქვს რო იცოდე შვილო რა მაგი გაქვს აბა მითხარიო და რასა მუპატარობისოს რო გიყვანდი ხოლმე სუჭუჭუკო კერებში კოცნიდიო კოცნიდი აი რა დიდი რამე გიკეთები არა დიდი რამე აბა შენ მაკოცეო გახელი ცირკში წავიდა და მე შევიდა შიგნით სამწუხაროდ დრო დამთავრდაო. ვამბობდი 100 ლარიც არ არის ცუდი თქო, თუმცა რა თქმა უნდა 200 ჯობია, 200 400 ჯობია, 400 1000, მაგრამ რთულია ბატონი ნიკოლოზის და ბატონი კობას გაცინება, რთულია. რა ვიცი, აბა ჟიური რა სიტყვის? ნუ რა ვიცი, საკმაოდ ძალიან ისეთი გქონდათ ის ლექსი ძალიან კარგი იყო ნამდვილად. და საინტერესო ადამიანები ბრძანდებით, უბრალოდ მე ვთვლი რომ რაღაცეები ალბათ არ იყოს სწორად დალაგებული, ისე როგორც ალბათ უკეთესი იქნებოდა რა. მაგალითად მამაშვილის ურთიერთობა. დიახ, არ იყო კარგად დალაგებული. რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში მე ვისურვებდი რომ კიდევ ვნახოთ ჩვენთან გადაცემაში სტუმრად ძალიან საინტერესო ადამიანები ბრძანდებით ნამდვილად. ერთ სიტყვით დიდი მადლობა მობრძანებისათვის და კიდევ გელოდებით ამ სცენაზე. აპლოდისმენტები გააცვლათ ბატონო.